ივან ვარშავომიძე წინასაარჩევნო კამპანიაში აქტიურად ჩაერთო. აჭარის მთავრობის ყოფილმა მეთაურმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს დაწყებული პროექტების მონიტორინგი დაიწყო და პირველი მისიაში ბაგრატიონის ქუჩა აღმოჩნდა. აქ საავტომობილო გზის მშენებლობა ამ ეტაპზე შეჩერებულია. რა ფერხებს სამუშაოების გაგრძელება სულხან მესხიძე მუშაობდა თემაზე. Levan Varshalomidzem წინასაარჩევნო კამპანია ოპონენტების უმოქმედობაში დადანაშაულებით დაიწყო. ის დღეს ბაგრატიონის ქუჩის ბოლოში მივიდა, სადაც საავტომობილო გზის მშენებლობა ამ ეტაპზე შეჩერებულია. აჭარის მთავრობის ყოფილი მეთაური ირწმუნება, რომ გზის გაყვანისთვის აუცილებელი თანხა და პროექტი თავის დროზე არსებობდა. 2005 წლიდან დაიწყეთ ამ პროექტის განხორციელება. Და ჩადებული მართლაც ის ქალაქის განვითარება, ინფრასტრუქტურის განვითარება, ავტომანქანების მომატება, რომ ქალაქში არ ყოფილიყო უკვე საცობები, დავისხეთ შემოვლითი გზის განვითარება. ბაგრატიონის ქუჩა კარგად ვითარდებოდა 2012 წლამდე. ბაგრატიონის ქუჩის რეაბილიტაციის პროექტი, როგორც ვარშალომიძე ამბობს, მაიაკოვსკის ქუჩის 55 ნომერში მდებარე ავარიული კორპუსის დემონტაჟსაც ითვალისწინებდა. ტერიტორიაზე მცხოვრებლებმა აქ მძიმე ტექნიკა ბოლოს 20 დღის წინ ნახეს. ადგილობრივები გზის გაგრძელების სამუშაოებს მანამ არ დაუშვებენ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ნაციონალური ბრუჭივიდა კეთდებოდა აი გზა და დამთავრებული უნდა 12 საჩვენებს დამთავრებული. ასე ვიცოდი. მე გრძელდება და ახლა მოდი საჩვენებს და გააგრძელენ აღარა. 700 მეტრ გზა და ვართ ასე. ეგის ახლა იყო ავარიული 64 წლიდან. რო ჩაბარ და იქედან. და იმას მერი არის ასე. ავარიული არის ჩვენი სახლი საერთოდ თავიდან იყო ავარიული, დიდი ხანია შენებლობიდან ალბათ, რა ვიცი. დარჩა ავარიული და კატასტროფული მდგომარეობა არის. კორპუსის გამაგრებისთვის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში 650,000 ლარია გათვალისწინებული. უწყებაში განმარტავენ, რომ მოსახლეობის თხოვნით მერია აღნიშნულ თანხას ამხანაგობას გადასცემს, რის შემდეგაც ისინი ბინის დემონტაჟს განახორციელებენ. ინვესტორის მოძიებაზეც კი თავად იზრუნებენ. ახლა მხარეები საკრებულოს ხდომას ელოდებიან, სადაც თანხის გადაცემის საკითხი უნდა გადაწყდეს. ხდება სახლის სალიკვიდაციო ღონისძიებების განხორციელება და ინვესტორთან შეთანხმებით ახალი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა. ზუსტად აი ამის გამო ჩვენ მერია თავს ვიკავებდით იძულებით ღონისძიებების განხორციელებაზე, რადგანაც ამის სრული უფლებაც ჰქონდა, მაგრამ გავითვალისწინეთ რა მოსახლეობის თხოვნა და მათ მიერ წარმოდგენილი წინადადება ჩვენთვისაც მისაღებია პრინციპში იმიტომ რომ აღდგენითი სამუშაოები გულისხმობს შენობის მინიმუმ მაქსიმუმ 10 წლი კიდევ არსებობას, ანუ 10 წლის შემდეგ ეს პრობლემა კვლავ დაუდგებოდა მერიას. ბაგრატიონის ქუჩაზე 1700 მეტრის მანძილზე ინფრასტრუქტურა უკვე კეთილმოეწყო. დარჩენილია 210 მეტრის ტერიტორია, სადაც სამუშაოების განახლება მერიის ინფორმაციით რამდენიმე დღეში დაიწყება. ლევან ვარშალომიძემ ასევე დაანონსა, რომ იგი დღეიდან წინა ხელისუფლების პირობებში დაწყებული პროექტების მონიტორინგს იწყებს.